განჩინება შეწერა, რომ 1 აპრილს მოსამართლე ქალბატონმა ნანამ გვარი არ მახსოვს, მათ მისცა უფლება, რომ აქ ჩატარებულიყო ჩემი პირადი ჩხრეკა. ეს იყო პირველი განჩინება. 1 აპრილს არ დაგავიწყდეთ, დღეს რა არის 29 მგონი, ხო? 28. მეორე განჩინება უკვე როდესაც პირადი ჩხრეკა ჩაატარეს და ჩამომართეს ტელეფონი, მეორე განჩინება მონახეს, სადაც ეწერა, რომ ჰქონდათ იგივე მოსამართლის მიერ გაცემული ნებართვა, ჩაეტარებინათ სახლში ჩხრეკა. და მესამე განჩინება ცალკე იყო კიდევ დოკუმენტაციასთან დაკავშირებით, ფონდის დოკუმენტაციასთან დაკავშირებით. მე მგონია, რომ ეს იყო ფორმალობა. იმიტომ რომ მათ ძალიან კარგად იცოდნენ, რომ აქედან ვერაფერ საინტერესოს ვერ წაიღებდნენ. ეს იყო ფორმალობა, რომ ადამიანებისთვის ეჩვენებინათ, რომ აი ამდენი პოლიციელი, სუსის ამდენი თანამშრომელი მოვიდა. ეს იყო რაღაცნაირი ტირაჟირება მათი კუნთების ერთის მხრივ და მეორეს მხრივ საზოგადოების ადამიანებისთვის იმის თქმა, რომ აი შენც უნდა შეგეშინდეს ხვალ თუ ჩვენ ამას ვაკეთებთ, ჩვენ უფრო უნდა გეშინოდეს. ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩემ შემთხვევაში სუსის თანამშრომლები იყვნენ უფრო მეტნი, ვიდრე პროკურორები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია სუსის ზედამხედველობის დეტალები, აი როგორ მინიშნებას აძლევდა, მაგალითად პროკურორი რო ვიღაცასთან ხაზზე იყო, ანიშნებდა, დავალებებს აძლევდა, რაღაცა მართალია ეს ყველაფერი რაღაცა ისე შეფარვით იყო, მაგრამ ძალიან თვალშაცემი იყო, რომ დღეს სუსი იყო აქ პროკურატურის დირექტორი. იმიტომ რომ ნახეთ როგორ იყო, ჯერ ეს ერთიც ყველა დეტალს იკვლევდნენ და მაჩვენებდნენ, რომ შეხედე ჩვენ ყველაფერს ვარკვევთ. ჩემ სახლში არის სეიფი, მოკლედ იქ რაღა, რომელსაც დოკუმენტაციას და ყველაფერს ვინახავ და სეიფი რო გამოაღეს და დახვდეთ საერთოდ ცარიელი, ვუთხარი პროკურორს, ხო, წარმოგიდგენიათ როგორ გელოდებოდით, თქო, ანუ ისიც კი ანუ დაბადების მოწვევაც კი არ მიდევს შიგნით ბავშვის, თქო, ხო? შესაბამისად, მათ ზუსტად იცოდნენ, რომ მოლოდინი არსებობდა მათი მოსვლის, მაგრამ მიუხედავად ამისა, დრო გაწელეს, ეს ქვევით რაღაცა სცენები გადაკეტეს, კიდევ ერთხელ ვამბობ, იმიტომ რომ ადამიანები დააშინონ და ადამიანებს გაუჩნდეთ განცდა. მინდა რომ სწორად გამიგონ, ეხლა რასაც ვამბობ, აი თუ ნანუკასთან ამას აკეთებენ, ადამიანები, რომლებსაც იქით ნანუკას იმედი აქვთ, რომ რაღაცა კრიზისის დროს ნანუკა გვერდით დაუძვა, აი გაუჩინონ დაუცველობის განცდა. მამა ჩემის ტელეფონითაც გადახდის უფლება არ მოგცეს და პერიოდულად მქონდა ამის მცდელობები. თუმცა თავად სამხრე კამერა ყველას ჩართული ქონდა. ჩემი შვილის, ანუ საბას არასრულწლოვანი შვილის ყველა პირადი ნივთი წაიღეს. საბაზე ქონდათ, საბას პირად ნივთებზე ქონდათ განსაკუთრებული ყურადღება და ამის გამო პროკურორმა ჩემგან ციანიდის საქმის პროკურორმა მიიღო ჩემგან საკადრისი პასუხი. იმიტომ რომ რაღაცა მარიამის ოთახი უფრო მალე დათვალიერდა, საბას ოთახზე უფრო მეტი აქცენტი იყო. შესაბამისად ისა რა ქვია, ჩემი ნივთებიდან რაც შეხება მხოლოდ ტელეფონი წაიღეს, საბას წაიღეს კომპიუტერი, ტელეფონი, საბას ოთახიდან წაიღეს მყარი დისკები, ასევე წაიღეს ანუ ეხა უბრალოდ რომ მიგანიშნოთ რამდენად დამოკიდებულა წაიღეს საბას ბავშვების ნათლობის ფოტოები დისკებზე და აი მათ შორის ნატოს საინფორმაციო ცენტრში გადაღებული დისკები და უკვე სხვათა შორის გულწრფელად ურჩია რომ გაბიტაშვილმა იქნებ ნახოს ეს დისკები, იმიტომ რომ იქნებ ნატო და ევროკავშირი მოუნდეს თქო და სტრესავს რა, როდესაც არასრულწლოვანი აი გამახსენდა ნენსი რო ამბობდა რომ აი დედა ჩემსო ცუდად მოექცნენო. იმ წუთაც ეს გამახსენეთ რომ შენ რომ შვიდად ხარ წყნარად ხარ და ხედავენ რომ არ ღელავ და ხედავენ რომ ეს რა ქვია აი ზემოთ აივანზე რო გადავიხადე არავის არ დაუძახოთო იქო რო აქ მოვიდნენ-ო. ანუ ამაზე ქონდა ძალიან დიდი ყურადღება, მე გადავებით ხო ვის უნდა დაუძახო რომ მოვიდნენ რაღაცას ვარკვევ თქო და შესაბამისად როდესაც ხედავდნენ რომ მე მქონდა ძალიან ისეთი დამოკიდებულება, ანუ სტრესული არ ვიყავი. აი ძალიან ძნელია, როდესაც აქცენტს აკეთებენ პატარა შვილზე რა, იმიტომ რომ ხა მარიამი აქ თავის საბა ძალიან ძლიერია და თავის თავს დაიცავს, მაგრამ ის მიხვდებოდნენ რომ საბას დაცვის მომენტი უფრო მეტად მქონდა მე და აქცენტიც საბაზე უფრო მეტი იყო. იქ მე ვუთხარი საბას თვითონ. არ ვუთქვამთ რომ საბა არ დასწრებოდა ჩხრეკას, თქვენს რომ საბა უკვე დაიწყო ჩხრეკვის დროს რადგან აქ იყო, აქ უნდა ყოფილიყო. შესაბამისად მერე როდესაც საბას გამოცდა ჰქონდა გაუშვეს. იმიტომ რომ უთხე რომ გამოცდა ბავშვს ხვალ ვეღარ ჩააბარებს და მერე უკვე ისევ ამოიყვანეს გამოცდიდან რომ მოვიდა. გააჩნია როგორ გავაგრძელებთ ჩვენ პასუხს რა და თუ ჩვენი პასუხი იქნება რომ ჩვენ არ ვაგრძელებთ ბრძოლას და ჩვენი პასუხი იქნება რომ ჩვენ არ ვაგრძელებთ ბრძოლას, ხო შემდეგ ალბათ ბრალს წარგვიდგენენ და შემდეგ ალბათ დაგვაკავებენ, ხო. ჩემი ეს ძალიან გვიან გავიგეთ, ძალიან შემთხვევით გავიგეთ, იმიტომ რომ ლიკუნამ ტელეფონი გამოურთეს ჩემ ბრძალს, ის არის მარიამის ბინა. და ყველაზე მთავარი იცით რა არის? სირცხვილეს ყველას წარმომადგენელთა შევიდნენ? შევიდნენ წარმოიდგინეთ ორსულ მარიამ ბაჯელიძესთან და ჩემი ჩხრეკის პარალელურად ჩემ შვილთან. ანუ ეხლა ვინმე თუ არ მეტყვის რომ ეს ყველაფერი დაშინებისთვის არ ხდება და დასტრესისთვის კარგით რა. სირცხვილეს ყავს ძალიან ბევრი დამფუძნებელი და შესაბამისად რადგან შეარჩიეს ის ადამიანები, რომლებიც უფრო მოწყვლადი არიან, ეხლა წავ დედას რო გშრეკავენ იქეთ შენ ძმას, იქეთ შენი შვილის ანუ და იქეთ არასრულწლოვან შვილზე რაღაცნაირი არასწორი აქცენტი აქვთ. ხო ხვდებით რას გონიათ რომ დავისტრესები და რავი მე მგონია რომ დასტრესილს არ ვყავ.